მოგესალმებით და გეუბნებით, რომ ჩვენ ქართული ოცნება გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ დავამთავროთ 8 წლიანი უსამართლობის, ტერორის და კაცთმოძრაობის ხანა. ბიძინა ივანიშვილის პროგრამის უკან არის მისი პიროვნება. მარტივად რო ვთქვათ, უფასო ჯანდაცვა, რომელსაც თავაზობს ბიძინა ივანიშვილი საზოგადოებას. ეს არის მოდელი საჩხერის საავადმყოფოსი. რაც მან შეძლო ერთ თავის მშობლიურ რაიონში, ის დღეს თავაზობს სრულიად საქართველოს. ოჯახის წევრი სამკურნალო, უფასო ჯანდაცვა, ეს არის ის, რაც სჭირდება ნებისმიერ ქართველს და რაც შეუძლია ბიძინა ივანიშვილს მისცეს ჩვენ საზოგადოებას. ჩვენ საქმე გვაქვს ყაჩაღ ხელისუფლებასთან, რომელიც ჯიბიდან აცლის ხალხს ბოლო კაპიკს. ეს გამოიხატება ტარიფებში, ეს გამოიხატება გადასახადებში, ეს გამოიხატება ბენზინის ფასებში, ეს გამოიხატება საკვების ფასებში. ყველაფერი ეს განაპირობა იმ მონოპოლიებმა, რომელიც შეიქმნა ქვეყანაში. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. შეიძლება 10-15 ადამიანი ამოიძებნოს, რომელიც სხვა აზროვნების არის, მაგრამ არ შეიძლება ისიც ჩვენსკენ გადმოვა. ხალხი არის გამოფხიზლებული, ხალხს ძალიან დიდი იმედი აქვს ოცნების და ბატონი ბიძინა ივანიშვილის. მართალია ცოტა შიში სუფევს ხალხში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი გაძლეული იქნება 1 ოქტომბერს. არც ერთი ბიზნესი დღეს საქართველოში არ არის, რომელსაც არ მართავს ნაციონალური მოძრაობა, სააკაშვილი და მისი ხელისუფლება.